ისტორიული სინაგოგის იუბილეს აღნიშვნა სამლოცველოში შუა დღის ლოცვით დაიწყო, რომელიც თბილისიდან ჩამოსულმა რაბინმა შეასრულა. 29 მაისს ახალციხის უძველეს სინაგოგასთან თავი 150-მდე ისრაელიდან და თბილისიდან მოწვეულმა ქართველმა ებრაელმა მოიყარა. ახალციხე ჩემი მამა-პაპის სამშობლოა. როგორც დედის, ისე მამის მამები, ეხისკელაშვილები ჩამოვიდნენ ახალციხიდან 19 საუკუნის ბოლოს თბილისში და იმ შემდეგ თბილისში ვცხოვრობით. ამჟამად ისრაელის მოქალაქე ვარ. ჩემთვის დაუვიწყარია, მე ამას ძალიან დიდად გვნობ. დიდი ძალიან გული დღეულ, აი ახლა რომ იტყვიან კიდევაც აი ალბათ ფერიც არა. მოვედით თბილისიდან, ვართ ქართველ და ებრაელ ქალთა ასოციაციის წარმომადგენლები, უერთდებით ამ დიდ დღეს და დიდი სურვილი მაქვს, რომ ეს მოგება არ დამთავრებულიყოს არასოდეს. რაბათში ახალციხის ისტორიულობაში სტუბლებმა შეკრება 2 საათისათვის დაიწყეს. ადგილობრივებს და ქართველ ებრაელებს იუბილე მინისტრთა კაბინეტის წევრებმა და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებმა მიულოცეს. ძალიან მიხარია, რომ დღეს თქვენთან ერთად ვარ და ერთად აღვნიშნავთ ყველაზე უძველესი სინაგოგის იუბილეს. ჩვენს ერებს 26 საუკუნოვანი მეგობრობა აკავშირებს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. გილოცავთ ამ ღირს შესანიშნავ დღეს. მნიშვნელოვანესი ღონისძიება საქართველოში ერთ-ერთი უძველესი ებრაელთა თემის სალოცავი 275 წლის იუბილეს აღნიშნავს. მე მინდა მიულოცო ებრაულ თემს, მიულოცო ახალციხეს, ამ ძალიან მნიშვნელოვან ქალაქს საქართველოს ისტორიაში, საქართველოს თანამედროვეობაში და მომავალში. მისალმების და მილოცვების შემდეგ საზეიმო ღონისძიება ახალციხის ციხეზე გაგრძელდა, სადაც ქალაქის მერმა ქართულ ებრაულ ურთიერთობებში შეტანილი წვლილისათვის არაერთი სტუმარი დააჯილდოვა და სამახსოვრო საჩუქრები გადასცა. ჩამოსულ სტუმრებს მასპინძლობა ადგილობრივი თვითმმართველობისა და სამცხე-ჯავახეთის სამხარეო ადმინისტრაციის წარმომადგენლებმა გაუწიეს. ღონისძიება ახალციხის მერის ორგანიზებით ჩატარდა. ეს არის ძალიან ღირსშესანიშნავი თარიღი, რადგან ეს ეხება ჩვენი ორის მეგობრობას, განსაკუთრებულ მეგობრობას, რომელიც მთელი მსოფლიოსთვის არის სამაგალითო, ქართველი და ებრაელი ხალხის მეგობრობას. ეს ურთიერთობები საუკუნეები გრძელდება და ჩვენი ვალი არის, ჩვენს სამომავლობას, ჩვენს მომავალ თაობებს გადავცეთ ეს ჩვენი თბილი და მეგობრული ურთიერთობები. ახალციხეში ყველაზე ძველი სინაგოგის დაარსების 275 და განახლების 153 წლის იუბილეს აღნიშვნა დღის ბოლოს კონცერტით დასრულდა, რომელიც მესხეთის პროფესიულ სახელმწიფო დრამატულ თეატრში გაიმართა. ქართულ ებრაული 26 საუკუნოვანი მეგობრობისადმი მიძღვნილ კონცერტში მონაწილეობა ქართული ესტრადის ცნობილმა ვარსკვლავებმა და ადგილობრივმა ქორეოგრაფიულმა ანსამბლებმა მიიღეს.